საქართველოს კულტურის მინისტრი სამუშაო ვიზიტით იტალიაში იმყოფება თინა თინგუხაძე პარლამენტის ვიცე-სპიკერ ნინო წილოსანთან საქართველოს ელჩთან ერთად ფლორენციაში არსებულ ქართულ საკვირაო სკოლებს ესტუმრა. სკოლებში 30 მოსწავლე სწავლობს ქართულ ენას და ლიტერატურას, საქართველოს ისტორიას, ცეკვას, სიმღერას და კულტურას. ფლორენციის ქართულ სამრევლო ტაძარში კი კულტურის მინისტრი არქიმანდრიტ მამა ანდრია ლაცაბიძესა და მრევლს შეხვდა. ვინახულეთ რამდენიმე საკვირაო სკოლა, გავიცანით ჩვენი სათვისტომოს და ემიგრაციის წარმომადგენლები. მნიშვნელოვანია, რომ ქართული კულტურის კერები არსებობდეს და ჩვენ მომავალთაობასაც, რომლებიც აქ იზრდებიან, კონდეს ბმა საქართველოსთან და უმნიშვნელოვანესია, რომ ქართული კულტურის, ქართული ენის ერთგვარი ელჩები იყვნენ. მოვინახულეთ რამდენიმე საკვირაო სკოლა, ანსამბლები, სადაც ქართველ ბავშვებს ასწავლიან ქართულ კულტურას, ხელოვნებას, ცეკვას, წერა-კითხვას და იმ ყველაფერ მნიშვნელოვანს, რაც თითოეულ ქართველს უნდა კონდეს. შუება ქონდა შეხვედრილი ყავით ქართულ დიასპორას, მოგვენახულებინა საკვირაო სკოლები, ასევე დავესწარით წირვას. მნიშვნელოვანია ეს ვიზიტი იმ კუთხით, რომ კიდევ ერთხელ გვაქვს საშუალება დავუახლოვდეთ, გავიგოთ ის გამოწვევები, რაც დღესდღეობით ქართულ დიასპორას აწუხებს. ემიგრაციაში დაბადებულ პატარებს არ უკარგავთ ქართულ კულტურას, ქართულ ენას და ძალიან მნიშვნელოვანია მათი აღზრდისა და განვითარებისათვის ყველაფერი ეს, სადაც ჩართულია ეკლესია ამ ყველაფერში.